ბარო ყველას დაგიბრუნდით? ა? ეს მე ვარ. ხვალე ვაგრძელებ უკვე მესამე ფართს და დღეს ვითამაშებთ აი ამას. ამას დავასრულებთ. დავიწყოთ და დაგიბრუნდებით. ხო, როცა უნდა მივიდეთ აი 100 ლეველზე. ეგეც ასეა. სკინი გვაქვს ასეთი. ამას დავაჭიროთ. ესეც. ეს არაფერია. ისე და აი ასეთი გვაქვს ეს. კაროჩე დავიწყეთ ახლავე გამო. და ეგ მოიცადეთ. აი მაგალითად ორი ამერიკას ჩვენ ლაპარაკობთ ეს გამელოდეთ. ნეტა რამდენ ხანში მოგვიწვევს? ხელშეკრულება შესაძლებელი იყო რატო ამერიკის პრეზიდენტს გააჩნდა პროცესზე ზემოქმედების უფლება. ეს ნიშნავდა ეს ახალი გამოვიდა მეგობრებო ვერსიონი. რომელსაც ეს ერთმანეთის ყირივი დაიწყება. ვთამაშობთ ამას. რანკედს. მარგო რუბიოს განცხადებას. ერთმანეთს მოკლავენ. ეგრეთ წოდებული პროქსი ომი. არავინ იქნება მოგებული და არავინ იქნება წაგებული. მოდით წავიდეთ. ბერმუდა ვიწყებთ ასე. და მათი ინტერესების მომსახურება შინაგანში გასაგებია იგი იყო. ამას გარდა ეს ფაქტი ასევე მოვწევ კარგად. კაი ეკრანს გაჩვენებთ, ოღონდ თავისი დავსკრინებთ. აი ჩავადეთ. საით წავიდე, იქეთ თუ აქეთ? აი მოდით. წავიდეთ. ორი ტანი დაგვრჩა და მეგობრებო, უნდა გავთიშო მერე. ხვალე დავდებ ვიდეოს კიდე, დღესაც დავდებ. აი, რავი, ცოტა ხანი იები არა. ეს უკვე ყველასთვის ცხადია. ამოიცა. მოვიდეთ. ნეტა რამდენ ხანში მოუნდება თამაშს რო ესენი გადადგენ? გამოყენებაზე, ბომბების წვიმაზე და 10,000 რუსი ჯარისკაცის აქ დაკავებას. წელიწადში გადადგებია? აუ, რატო გამოვიყენე? მორიგი კომბინაციისთვის გაყინული. აუ, 10 წამში უნდა გადმოვხდებოდე. აუ, ამ ტიპმა მომკვლა. კაი, დაგიბრუნდებით. კარგად. კიდე?